ზინა ივანიშვილის წინასაარჩევნო მიმართვა მოსახლეობას ხელისუფლებაში ქართული ოცნების მოსვლიდან 12 წლის თავზე მმართველი პარტიის დამფუძნებელი განვლილ 12 წელს აფასებს და იმ ფაქტორებზე აკეთებს აქცენტს, რის გამოც მისივე განმარტებით ხელისუფლებას ბეწვის ხიდზე უწევდა და უწევს სიარული. და კონკრეტების გარეშე ქართული ოცნების საპატიო თავმჯდომარე საუბრობს შიდა და გარემტრებზე და მათგან მომდინარე საფრთხეებზე. საფრთხეებად არეულობისა და რევოლუციების მოწყობის და მეორე ფრონტის გახსნის მცდელობა სახელდება. განცხადების მიხედვით საფრთხე ჯერ ისევ არ არის განეიტრალებული, რის გამოც ბიძინა ივანიშვილი მოახლოებულ საპარლამენტო არჩევნებზე ამომრჩევლებს განსაკუთრებული მობილიზებისკენ მოუწოდებს. წერილში კიდევ ერთხელ დაკონკრეტებულია სამი გეგმა, რის გამოც ხელისუფლება საკონსტიტუციო უმრავლესობის მოპოვება სჭირდება. განცხადებაში მითითებულ საფრთხეებს ირეალურად მიიჩნევენ ოპონენტები. ბოლო 12-წლიანი პერიოდის შეფასებისას ოპოზიცია ყველა მიმართულებით რეგრესზე მიუთითებს. მთავარი ბრალდება კი საგარეო კურსის ცვლილებაა. პირველი ოქტომბერი როგორც თავისუფლების დაბრუნების დღე. ასე იწყება ბიძინა ივანიშვილის ვრცელი წერილი, რომელშიც ქართული ოცნების საპატიო თავმჯდომარე წერს, რომ ეს დღე გარდამტეხად მხოლოდ ქართული პოლიტიკური პროცესებისთვის არ ქცეულა, არამედ იქცა ქვაკუთხედად ქვეყნის განვითარების მიმართულებით. წერილში ივანიშვილი საუბრობს განსხვავებაზე 2012 წლამდე არსებულ ვითარებასა და ქართული ოცნების ხელისუფლებაში ყოფნის 12 წელს შორის. თუმცა ამ სხვაობაზე საუბრის პარალელურად ბიძინა ივანიშვილი მიუთითებს 12 წლიან სირთულეებზეც. ეს ხელშესახები პროგრესი, რასაც ყველა ვხედავთ, არა მხოლოდ ჩვენი მონდომებისა და ძალისხმევის, არამედ იმ ბეწვის ხიდზე სწორად სიარულის შედეგი გახლავთ, რომელზეც მთელი განვლილი 12 წლის განმავლობაში ვიარეთ და დღემდე ვაგრძელებთ სვლას. დიახ, ბოლო დრომდე ვცდილობდით ამ თემაზე საჯაროდ არ გვესაუბრა, რათა მოსახლეობა არ დაგვეთორგუნა, მაგრამ 2012 წლის 1 ოქტომბრიდან მოყოლებული დღემდე საქართველოს და ქართული ოცნების ხელისუფლებას ბეწვის ხიდზე უწევს სიარული, რათა გარეთ თუ შიდა მტრების მხრიდან მუდმივი რევოლუციების მოწყობისა და ქვეყნის არევის მცდელობის რეჟიმში ქვეყანაში უწყვეტი მშვიდობა შევიდა ინარჩუნოთ და არ დაუშვათ ის, რაც ჩვენს მეზობელ უკრაინაში ხდება, ის, რაც 2008 წელს გამოვიარეთ. არ დაუშვათ, რომ ჩვენი ქალაქების, სოფლების და ჩვენი შვილების თავზე ცეცხლის წვიმა მოდიოდეს. საზოგადოებამ უნდა იცოდეს, რომ ამ ბეწვის ხიდზე სიარულისას ბრძოლის მთავარი ხაზი გადიოდა ჩვენს დამოუკიდებლობაზე, მშვიდობაზე, თავისუფლებაზე, ჩვენი რწმენის, კულტურის, ისტორიისა და იმ ღირებულებების დაცვაზე, რისთვისაც 2012 წლის 1 ოქტომბერს გავერთიანდით. სწორედ 2012 წლამდე და შემდეგ არსებული ვითარების მიმოხილვის ფონზე ბიძინა ივანიშვილი წერს და საუბრობს 26 ოქტომბრის არჩევნების მნიშვნელობაზეც. არა როგორც პოლიტიკური სიმპათია, ანტიპათიის გამოხატვის საშუალებაზე, არამედ როგორც ქვეყნის ყოფნა არ ყოფნის საკითხზე. სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია, რომ მთელ მსოფლიოს კიდევ ერთხელ ვაჩვენოთ ერთიანობის უპრეცედენტო მაგალითი და 26 ოქტომბრის არჩევნებზე ქუდზე კაცი გამოვიდეთ, რათა ვერავინ ვერასდროს გაბედოს, რომ იოტისოდენა ეჭვი მაინც შეიტანოს ქართული ოცნებისადმი საქართველოს მოსახლეობის მხარდაჭერაში. ვერავინ შეიტანოს მცირეოდენი ეჭვი იმაში, რომ საქართველოს მოსახლეობა ირჩევს არა ომს, არამედ მშვიდობას, არა უცხო ქვეყნის აგენტებს, არამედ ქართველი ხალხის ინტერესების დამცველ გუნდს, არა ფსევდოლიბერალურ ღირებულებებს, არამედ ეროვნულობაზე, ოჯახზე, ერთმანეთსა და დამოუკიდებლობაზე დაფუძნებულ ფასეულობებს. არა იმ კატეგორიულად მიუღებელ მოცემულობას, რაც რადიკალურ ოპოზიციას და უცხოელ აქტორებს ევროპულობად სურთ, რომ გაასაღონ, არამედ ჩვენი ქვეყნის ღირსეულ ევროპულ მომავალს. დღეს ბევრი მნიშვნელობით არის ისტორიული დღე და მათ შორის ისტორიული არის ის შემობრუნება, რომელიც შეძლო მაშინ საქართველოს მოსახლეობამ 2012 წელს. 1 ოქტომბერი როგორც შემობრუნების თარიღი ქვეყნის უახლეს ისტორიაში. ასე უკვე პარლამენტის თავმჯდომარე აფასებს 12 წლის წინანდელ პოლიტიკურ თუ ეკონომიკურ ცვლილებებს ქვეყანაში. შალვა პაპუაშვილს ჯერა, რომ ქართული ოცნების ხელისუფლებაში ყოფნის 12 წლიან შედეგს საქართველოს მოქალაქეები კარგად ხედავენ, მით უმეტეს რეგიონში არსებული რთული ვითარების ფონზე. დღეს საქართველო 12 წლის შემდეგ არის პირველ ადგილზე ეკონომიკური განვითარებით ტემპებით, განვითარების ტემპებით ევროპაში. დღეს საქართველო მისი ეკონომიკური მონაცემები და მთლიანი შიდა პროდუქტი ერთ სულ მოსახლეზე არის უკვე იმდენი, რომ როგორც რამდენიც ჰქონდათ ევროკავშირის ახალ წევრებს 2004 წელს, ანუ გაწევრიანების შესაბამისი მონაცემები გვაქვს. დღეს საქართველოში არის კანონის უზანაესობა დაცული, ადამიანის უფლებები დაცული. ქართული ოცნება არის პირველი ხელისუფლება საქართველოში, რომლის პირობებშიც არ ყოფილა ომი. და ეს არ არის შემთხვევითი მოვლენა, შემთხვევით არ ხდებოდა სხვა ომები საქართველოში მანამდე. ეს არის ზოგადად იმ სწორი პოლიტიკის შედეგი, ომის პირობები და წინაპირობებია. არ იქმნება საქართველო ვითარდება ეკონომიკურად და საქართველო წინ მიდის ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენას.
Машин Родесац Картули Оцнебис Лидереби, 1 октомбридан дгемде, ქვეყანაში არსებულ ვითარებაზე საუბრისას აქცენტს, ქვეყნის განვითარებაზე, ეკონომიკურ მაჩვენებლებზე, ადამიანის უფლებების დაცვასა თუ ინსტიტუციურ განვითარებაზე აკეთებენ, მათ შეფასებებს არ იზიარებენ ოპოზიციაში. Მათ შორის ისინიც, ვინც 2012 წელს ქართულ ოცნებასთან კოალიციაში იმყოფებოდა. Ახლა ეს პოლიტიკოსებიც კოლეგა ოპოზიციონერთა მსგავსად ქართულ ოცნებას არა მხოლოდ შიდა, არამედ საგარეო პოლიტიკას უწუნებენ. Ცვლილებების გზად კი საპარლამენტო არჩევნებს ასახელებენ. Ჩვენ დღეს 12 წლის შემდეგ ვდგავართ ისე ვიქ, სადაც ვიდექით 12 წლის წინ. Ეს არის მთავარი პრობლემა და ამ პრობლემიდან არის ერთი გამოსავალი. ეს გამოსავალი არის ამომრჩეველი პირობითად არც ბიძინა და არც მიშა მაქსიმალურად არჩევნებს. ბიძინა ივანიშვილი და მისი პროექტი არის ყველაზე დიდი ისტორიული ტყუილი, რაც ქართულ ხალხს აჭამა რუსეთმა. ბიძინა ივანიშვილის დავალება იმ თავითვე მისია, რომლითაც ის მოევლინა ამ ქვეყანას, იყო რომ ჩაეხსნა ამ ქვეყნის ევროპული მომავალი. ბეწვის ხიდზე საქართველოს დასავლური მომავალი გადის იმიტომ, რომ ბიძინა ივანიშვილმა ყველაფერი გააკეთა იმისათვის, რომ დასავლელი პარტნიორებს ზურგი შეექცეს საქართველოსთვის. მაგრამ საქართველოს მოქალაქეები იმდენად თავგანწირვით ვიბრძვით, რომ არ გქონდეს ჩაკეტილი ევროკავშირის პერსპექტივა და გაუმჯობესებული ურთიერთობა ამერიკის შეერთებულ შტატებთან, რომ მათ ჯერ ხელი არ ჩაუქნევენ საქართველოსთან მიმართებაში. ოპონენტთა კრიტიკას პოლიტიკურ დაუნახაობად მიიჩნევენ მმართველ გუნდში, თუმცა ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ ეს გასაკვირი არაა, რადგან ოპოზიციის მიზანი 12 წლის განმავლობაში ხელისუფლების ხელში ჩაგდება იყო. რის დასტურადაც ასახელებენ არა მხოლოდ განვლილი წლების განმავლობაში მათ პოლიტიკურ საქმიანობას, არამედ ასახელებენ ამჟამინდელ მიზნებსაც, თუმცა ქართულ ოცნებაში დარწმუნებულები არიან ამომრჩეველთა პასუხში. 12 წლის წინ 1 ოქტომბერს ქართულმა ხალხმა გაიმარჯვა იმ სადისტური და მავნებლური რეჟიმის წინააღმდეგ, რომელიც სამწუხაროდ დღესაც სულგუნლობს ამ ქვეყანაში. Და იმ პირობებში, როდესაც დღეს არჩევანი ეგზისტენციალურია და მართლა ქართულმა ხალხმა უნდა აირჩიოს, როგორ გააგრძელებს ეს ქვეყანა არსებობას და გააგრძელებს თუ არა არსებობას, ამ პირობებში ყველა ის აბსურდი, რომელზეც ოპოზიცია აპელირებს, კიდევ ერთხელ გვარწმუნებს, რომ ამ ადამიანებს ოპოზიციას არ აქვთ მომავალი. ურთულესი და უმძიმესი პერიოდი გამოიარეთ. 12 წლის წინ ბიძინა ივანიშვილმა სრულად საქართველოს გააერთიანა დარაზმა და მკიცევ არის უთხრა სიცრუეს, ბოროტებას. დღეს უკვე 12 წლის შემდეგ ქართულ ოცნებას აქვს არნახული მხარდაჭერა, ერთადერთი ძალა ეს არის ქართული ოცნება, ვისაც რეალურად შეუძლია დაიცვას ქვეყნის ინტერესები, ქვეყანაში შეინარჩუნოს მშვიდობა. ქართულმა ოცნებამ ხელისუფლება ნაციონალური მოძრაობისგან სწორედ 2012 წლის 1 ოქტომბრის არჩევნების შედეგად გადაიბარა. ხელისუფლებაში ყოფნის 12 წლის შემდეგ მმართველი გუნდი მოქალაქეთა მხარდაჭერაში დარწმუნებულია. ამჯერად მათი მიზანი 26 ოქტომბრის არჩევნებზე საკონსტიტუციო უმრავლესობის მოპოვებაა.